აფხაზეთის სულიერებისა და კულტურის ცენტრში დიმიტრი არაყიშვილის 153 წლისთავისადმი მიძღვნილი საღამო გაიმართა. ღონისძიებაზე დიმიტრი არაყიშვილის სახელობის სოხუმის სამუსიკო სკოლის პედაგოგებმა და მოსწავლეებმა კომპოზიტორის მიერ შექმნილი რომანსები შეასრულეს. ჩვენი სასწავლებელი, სოხუმის სამუსიკო სასწავლებელი ატარებს გამოჩენილი ქართველი კომპოზიტორის დიმიტრი არაყიშვილის სახელს. გავიხსენეთ ბატონი დიმიტრის მოღვაწეობა, მისი ბიოგრაფია და ასევე წარმოვაჩინეთ მისი რომანსები და ასევე ნაწყვეტი ოპერიდან თქმულება შოთა რუსთაველზე. ჩვენ ვეცდებით რომ ყოველწლიურად ჩავატაროთ ესეთი ღონისძიება და უფრო მეტიც ალბათ კონკურსებსაც გამოვაცხადებთ. ის იყო ძალიან ნაყოფიერი კომპოზიტორი. მან სახელი გაითქვა როგორც ქართული ფოლკლორის ერთ-ერთმა ფუძემდებელმა. ბევრის თქმა შემიძლია მისი მუსიკის, ოპერის შესახებ, ასევე მისი ღვაწლის შესახებ რომანსებსა და სიმფონიურ მუსიკაში. რაც შეეხება დიმიტრი არაყიშვილის შეხებას აფხაზეთთან, ის იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც ხელი შეუწყო აფხაზური სიმღერისა და ზოგადად აფხაზური ხელოვნების განვითარებას. სასიამოვნოა რომ ასეთ ღონისძიებას ვესწრები, რომელიც მიძღვნილია ბატონ დიმიტრი არაყიშვილის შემოქმედებისადმი და მისი ეძღვნება მის დაბადების დღეს და რაღაც სიმბოლურიც არის, რომ სწორედ სოხუმის მუსიკალურ სკოლას ეწოდა მისი სახელი. ცხოვრების უკუღმართობის გამო ისიც მშობლიურ მიწას მოწყვეტილი იყო თითქმის საუკუნის ნახევარი. იგი დაიბადა ვლადიკავკაზში, მაგრამ მისთვის მთავარი იყო სამშობლო და მისი კულტურის აღორძინება და აყვავება. საღამო აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობისა და საპატრიარქოს მხარდაჭერით გაიმართა.